მოგესალმებით. დღეს ჩვენი საუბრის თემა არის ჯონ სტიუარტ მილი, ინგლისელი მოაზროვნე მე-19 საუკუნის, რომელიც აღიარებულია მე-19 საუკუნეში ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი მოაზროვნედ დასავლეთ ევროპაში და განსაკუთრებით სწორედ ბრიტანეთში. ტექსტი, რომელზეც ძირითადად ვიმსჯელებთ მილის ის ტექსტი, რომელიც არის ჩვენი ცენტრალური საკითხი დღეს არის მისი 1859 წელს გამოცემული ტრაქტატი თავისუფლების შესახებ. მილი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი სწორედ მიიჩნევა აზროვნების ისტორიაში ამ ტექსტის გამო, თუმცა მას ბევრი საინტერესო სხვა შრომაც ეკუთვნის. ეს თავისუფლების შესახებ ითვლება პოლიტიკური ლიბერალიზმის ესე ვთქვათ, ყველაზე კლასიკურ და მკაფიო ფორმულირებად. პოლიტიკური ლიბერალიზმის მანამდეც ყოლია წარმომადგენლები, მაგრამ აი მე-19 საუკუნის ავტორებს შორის მილის ეს ფორმულირება აღმოჩნდა ყველაზე გავლენიანი. სხვა საინტერესო ასპექტები მილის ცხოვრების, რომელიც თავიდანვე უნდა ვთქვათ და მისი ეს დიდი გავლენა დამოკიდებულია ასევე მის როგორც პოლიტიკოსის და საზოგადო მოღვაწის მნიშვნელობაზე. თავის თანამედროვე საზოგადოებაში ის რამდენიმე წლის განმავლობაში პარლამენტის წევრადაც იყო არჩეული და მილის სახელს უკავშირდება რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური კამპანია, მათ შორის ერთ-ერთი იყო ქალის უფლებებისათვის ბრძოლა, ის პირველი ისტორიაში, საერთოდ ევროპის ისტორიაში პირველი პოლიტიკოსი იყო, რომელმაც საკითხი დააყენა ქალებისათვის პოლიტიკური უფლების მინიჭების შესახებ და ქალთა თანასწორობისათვის მებრძოლი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ავტორი, არამედ როგორც სწორედ პოლიტიკოსი და საზოგადო მოღვაწე იყო. ასევე ძალიან საინტერესოა მისი წვლილი ეთიკის თეორიაში, მისი უტილიტარიზმის სახით, თუმცა ყველაზე უფრო მდგრადი და ასე ვთქვათ მარადიული მნიშვნელობის მაინც მისი სწორედ ეს ტრაქტატი აღმოჩნდა თავისუფლების შესახებ, რომელზეც ცოტა უფრო დეტალურად ვილაპარაკებ ცოტა ხანში. მილი დაიბადა ლონდონში 1806 წლის 20 მაისს. მამამისიც ჯეიმზ მილიც იყო თავისი ეპოქის მნიშვნელოვანი ინტელექტუალი, აღიარებული როგორც ეკონომისტი და ასევე ისტორიკოსი. ჯეიმზ მილი შოტლანდიელი წარმოშობის იყო, მაგრამ ახალგაზრდა გადმოსახლდა ლონდონში და აქ მოღვაწეობდა. სწორედ აქ გაუჩნდა მას მილი და მისი სხვა შვილები. ძალიან საინტერესოა მილის ბიოგრაფიის შესახებ მისი აღზრდის სპეციფიკა, რომელიც უბრალოდ ესეთი ბიოგრაფიული კურიოზი არ არის, რაღაცა საინტერესოც გვეუბნება იმ პერიოდის იდეების შესახებაც. მამამისმა ჯონ სტიუარტ მილი აღზარდა სახლში, ფორმალური განათლება არ მიუწევს, სახლში თავისი საკუთარი იდეის მიხედვით. უბრალოდ ეს არის მისი საკუთარი ჯეიმზ მილის მეგობარი და თანამოაზრე და თანამებრძოლი იყო ჯერემი ბენთემი, ესეთი რეფორმისტი და მოაზროვნე ინგლისის, რომელიც მე-18 საუკუნის ბოლოს და მე-19 საუკუნის პირველ 30 წლის განმავლობაში მოღვაწეობდა ინგლისში და ბენთემის ძალიან გავლენიანი იდეა, რომელმაც გავლენა მოახდინა ჯეიმზ მილზეც დიდი შთაბეჭდება მოახდინა თვითონ ჯონ სტიუარტ მილზეც და ჯონ სტიუარტ მილის ბიოგრაფიაზეც აისახა, არის მისი თეორია, უტილიტარიზმის თეორიას, რასაც უწოდებს და ჯერემი ბენთემი, ეს არის თვალსაზრისი, რომ ზნეობის საზომი არის ადამიანთა მთელი კაცობრიობის ჯამში აღებული მაქსიმალური ბედნიერება, ასე ხედავდა ბენთემი ეთიკურ იდეალს და ის საინტერესო თავისებურება მისი რაც იყო, ის ფიქრობდა, რომ იმას, რომ კაცობრიობა ამ უტილიტარისტული იდეალების გაზიარებამდე მივიდნენ და მის მიხედვით ცხოვრება შეძლოს, ამაში მას კაცობრიობას ხელს უშლის არარაციონალური მოტივები, ცუდი აღზრდა, ის ფიქრობდა, რომ აი სწორი აღზრდა იქნება სწორედ ისეთი აღზრდა ადამიანებისა, რომლებიც უზრუნველყოფს იმას, რომ ადამიანებისთვის მთავარი იქნება მთელი კაცობრიობის საერთო კეთილდღეობა და არა ინდივიდუალური ეგოისტური მოტივები, არა რაიმე ემოციური ზეგავლენები რაციონალურ განაზრებებზე და ჯეიმზ მილმა ასეთი ექსპერიმენტი ჩაატარა თავის ვაჟზე, ბენთემური პრინციპით მაქსიმალურად რაციონალურად აღზარდა მილი, ის მას ძალიან პატარაობიდან დააწყებინეს ისტორიის სწავლება, კლასიკური ენების სწავლა, 3 წლისას უკვე ბერძნულს ასწავლინა, 7 წლისას უკვე ლათინური იცოდა
14 წლისაო წერდნენ და თვითონაც ავტობიოგრაფიაში წერს მილი იყო უკვე ჩამოყალიბებული მეცნიერი, მას ფაქტურად იმ დროს არსებობდა დაგროვილი კაცობრიობის ცოდნა ათვისებული ქონდა, მაგრამ ეს აღზრდა, როგორც გითხარით, ბენტემის პრინციპების მიხედვით, იყო ძალიან ცალმხრივად წარმართული მხოლოდ ინტელექტის განვითარებაზე და ადამიანის ემოციური მხარის დათრგუნვაზე იყო მიმართული და ასეთი აღზრდის შედეგად ეს საინტერესოა მის ავტობიოგრაფიაში იხსენებს შემდეგ მელი 20 წლის ასაკში მას დაემართა სულიერი კრიზისი. გამოფიტულად გრძნობდა თავს და ცხოვრების საზრის ვერ ხვდებოდა და აქედან გამოსვლაში მას დაეხმარა რამდენიმე ფაქტი, ერთი ასეთი სენტიმენტალური რამდენიმე ნაწარმოების დაკითხვა და პოეზიის კითხვა, აი ამას იხსენებს მილი სწორედ იმისაც, რომ მას როგორღაც თავი დაეღწია ამ უტილიტარისტული აღზრდის ზეგავლენისგან, რომელიც ფაქტურად აღმოჩნდა, რომ ექსპერიმენტმა არ გაამართლა ადამიანის ემოციურ ცხოვრება, ადამიანის ინდივიდუალურობისა და თავისებურებების დათრგუნვა რაციონალურის, უნივერსალურის, მხოლოდ ინტელექტის განვითარების სასარგებლოდ მილმა თავის თავზე იწვია, რომ ეს მთლად კარგად არ მუშაობს და ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? აი ცოტა ხანში თავისუფლების შესახებ ტრაქტატში გამოთქმულ იდეებს რომ გავიხსენებთ, იმედი მაქვს, რომ აუცილებლად დავამყარებთ კავშირებს სწორედ მილის ბიოგრაფიის ამ ეპიზოდთან. მილი, როგორც გითხარით, ძალიან ახალგაზრდა, უკვე ძალიან განათლებული ადამიანი იყო, ძალიან ახალგაზრდა უკვე დაიწყო წერილების გამოქვეყნება ეკონომიკურ საკითხებზე, პოლიტიკურ საკითხებზე. 1823 წელს დაიწყო მუშაობა აღმოსავლეთ ინდოეთის კამპანიაში, სადაც მამამისიც მუშაობდა, ეს იყო სააქციო საზოგადოება, რომელიც მართავდა ინდოეთის აღმოსავლეთ ნაწილში რაღაც სავაჭრო წამოწყებებს და ინდოეთი ამ დროს ინგლისის კოლონია იყო. და პენსიაზე გასვლამდე 1858 წლამდე მუშაობდა აქ. შემდეგ ის 1865 წელს უკვე აირჩიეს თემთა პალატაში და როგორც უკვე გითხარით, თავის თემთა პალატაში როგორც პარლამენტარად მოღვაწეობის განმავლობაში მილმა განსაკუთრებით დაამახსოვრა თავი ინგლისის საზოგადოებას რამდენიმე ძალიან გახმაურებული კამპანიით. ერთ-ერთი როგორც გითხარით, იყო მოთხოვნა, რომ საკითხი დააყენა ინგლისის ბრიტანეთის პარლამენტში, რომ ქალებისთვის ხმის უფლება მიენიჭებინათ. ძალიან ბევრი ქონდა მას გამოსვლა მუშების, ღატაკების, უმცირესობების უფლებების დასაცავად. ერთ-ერთი ძალიან გახმაურებული პოლიტიკური კამპანია იყო მისი იამაიკის გუბერნატორთან დაკავშირებით იმ პერიოდში მასთან მივიდა ინფორმაცია, რომ ადგილობრივთა ამბოხების ჩასახშობად იამაიკაზე გუბერნატორმა უსასტიკესი მეთოდები გამოიყენა და მილი როგორც პარლამენტის წევრი იმ პერიოდში იყო ის ადამიანი, ვინც ძალიან ბევრი გააკეთა იმისათვის, რომ ეს ინგლისის საზოგადოების ყურამდე მისულიყო და ყველაზე ხმამაღლა მოითხოვდა იამაიკის გუბერნატორის დასჯას. მოკლედ რო შევაჯამოთ მილის მოღვაწეობა ამ პარლამენტში და მანამდეც როგორც პუბლიცისტის, როგორც საზოგადო მოღვაწის ძალიან რესპექტაბელური ადამიანი იყო თავის თანამედროვეთა შორის. იყო მიმართული სწორედ ყოველთვის შეიძლება ითქვას ჩაგრულთა, მარგინალიზებულთა ისეთ ადამიანთა თუ ადამიანთა ჯგუფთა დასაცავად, რომელსაც მისი აზრით უმრავლესობა საფრთხეს უქმნიდა თავის თანამედროვე ევროპაში თუ კონკრეტულად დიდ ბრიტანეთში. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი მილის ბიოგრაფიიდან არის მისი შეხვედრა ჰერიეტ ტეილორთან. ეს 1830 წელს ახალგაზრდა იყო საკმაოდ მილი ამ დროს მან გაიცნო ჰერიეტ ტეილორი, რომელიც ქალიშვილობის გვარი ჰარდი იყო და იყო ამ დროს გათხოვილი ტეილორი, სწორედ მისი მეუღლის ქმარი იყო, ყავდა 3 შვილი და მათ შორის მაშინვე ძალიან ისეთი მიზიდულობა გაჩნდა ამბობენ და ძალიან ახლო ურთიერთობა ჩამოყალიბდა, თუმცა ჰერიეტ ტეილორის დაქვრივებამდე 1859 წელს მოხდა ეს. ამბობენ, რომ ისინი პლატონურ მეგობრობას აგრძელებდნენ. 1851 წელს ტეილორის დაქვრივებიდან 2 წლის თავზე მათ იქორწინეს. ანუ დაახლოებით 21
წლიანი მეგობრობა იყო ეს მათ დაქორწინებამდე დიდი სიყვარულის ისტორია. მალევე სამწუხაროდ 1858 წელს ავინიონში გარდაიცვალა ჰარიეტ ტეილორი. მილის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თანამგზავრი ცხოვრებაში იყო მისი გერი ჰარიეტ ტეილორის ქალიშვილი, ცნობილი ფემინისტი ელენ ტეილორი. მან მილის ავტობიოგრაფია გამოსცა და ზოგიერთი სხვა შრომას მილის სიკვდილის შემდეგ და ზოგიერთ უფრო გვიან დაწერილი შრომის დასრულებაშიც ეხმარებოდა მილს. ჯონ სტიუარტ მილი გარდაიცვალა 1871 წელს ავინიონში, ისიც საფრანგეთში, სადაც მისი მეუღლე გარდაიცვალა და იქ იყო დასაფლავებული და ის ხშირად დადიოდა დიდ დროს ატარებდა სწორედ ავინიონში და ერთ-ერთი ჩასვლის დროს 1873 წელს გარდაიცვალა აქ.